Nargile. Საქართველოს ტერიტორიაზე, ანუ როგორც ვეძახით ბორჯომის ტერიტორიაზე ერთადერთი ქალი აშუღი. Რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი კითხვა მაქვს შენთან, მაგრამ მოდი დავიწყოთ იმით, საიდან წარმოიშვა ეს ტრადიცია. აშუღური ტრადიცია ძირითადად თურქულ სამყაროს ეკუთვნის, ანუ საზი. პოეზია, რა თქმა უნდა, მთელ მსოფლიოს ეკუთვნის. Про თბილისში მცხოვრები სომხები, ქართველები, ეს ბაიათები უკავშირდება ამ ყველაფერს, აშუღურ პროფესიას, რა თქმა უნდა. ბაიათები ისე ახლოა აშუღურ პროფესიასთან, რომ თითქმის იგივეა. Და საზი ძირითადად თურქულ სამყაროს ეკუთვნის, რა თქმა უნდა. Რაც მე წავიკითხე, იქიდან ჩანს, რომ ძალიან ძლიერი ფესვები აქვს ეს შუა საუკუნის სპარსეთში. იქიდან მოდის საერთოდ, ასევე როგორც ესე ვთქვათ, ცხოვრების კონცეფცია, ანუ ესაც ეს სულიერი დამაკავშირებელი, ის რომ აშუღი არის ესე დამაკავშირებელი რგოლი სამხაროებს შორის, აი ფიზიკურს და სულიერს შორის, და საერთოდ თუ შენ გრძნობ, ან რაცაი შენს უკან რაც დგას, ეს რას ნიშნავს შენთვის ეს ტრადიცია? აშუღი სიტყვა თვითონ სპარსული სიტყვა აშიკ, ანუ სიყვარულს ნიშნავს. ეს მარტო კაცის და ქალის სიყვარულს არ ნიშნავს, რა თქმა უნდა. ძირითადად ადამიანების სიყვარული, ანუ მსოფლიოს სიყვარული, ბუნების სიყვარული არ აქვს მნიშვნელობა. სიყვარული სიყვარულია, აშიკ თვითონ სიყვარულს ნიშნავს, სიტყვა აშიკ სიყვარულს ნიშნავს, აშუღით მაგდა. საზი, რა თქმა უნდა, გიპასუხებთ იმ შეკითხვაზე. საზი, რა თქმა უნდა, იყოფა ყაზახეთი, ყირგიზეთი, თურქეთი, რა თქმა უნდა, აქაც ამ საკრავებს შეხედულებით განსხვავდება ერთმანეთისგან, მაგრამ სახელი ერთი და იგივეა, საზი ქვია. ძირითადად აშუღი უნდა იყოს, აშუღი უნდა წერდეს, აშუღი ტექსტს უნდა წერდეს, აშუღი სიმღერას უნდა წერდეს, აშუღი თან თავისი სიმღერის თანხლებით უნდა ცეკვავდეს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს ტრადიცია იყოფა რეგიონებში, ქვეყნებს შორის, მაგრამ ძირითადად ეს აშუღი ხალხშია, ხალხს ართობს, ხალხს ემსახურება ძირითადად. ფაქტიურად, აი ძალიან კარგი სიტყვა გამოთქვით, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა ეს სიტყვა, ხალხს ნამდვილად ემსახურება აშუღი ხალხს, იმიტომ რომ ძირითადად ხალხშია. მუსიკოსი ვთქვათ, გამოდის სცენაზე, ასე ვთქვათ, რომ მაგალითად კონცერტი აქვს, ხო? მაგრამ ეს აშუღები, ნიშნობა, ქორწილი, უბრალოდ დაჯდება ერთი რამოდენიმე კაცი K-pop-ს, მაგ დროსაც აშუღი სჭირდებათ და რიტუალად რო აქტივდება. კი, აშუღი ემსახურება მათ. ისინი K-pop-ენ, ეს აშუღი მღერის, ცეკვავს, ლექსს იძახის, დასთანს იძახის. აუცილებელია აშუღი დასთანი თქვას. აუცილებელია აშუღი დასთანი იცოდეს. და ეს მთლიანად არის აშუღი. მარტო საზზე დაკვრა, მარტო აშუღური რანგების სიმღერა გამოთქმა, ეს არ ნიშნავს აშუღად. და რა არის დასთანი, მოდი თქვა? დასთანი არის პოეზია.
ლიანაც თვითონ დასთანი არის ზღაპარი, ასე ვთქვათ. ისეთი ზღაპარი, რომ 4-5 დღე გრძელდებოდა ადრე. იჯდნენ ძმები, ადამიანები, კი, ძმები ხალხი ძმები. იჯდა ერთ ოთახში წყნარად, ხმასაც ვერ გაიგებდით, და უსმენდა იმ დასთანს. და წყვიტავდა ის აშური, ფეხზე იდგა აშური, ისე მყარად იდგა, ისე ლამაზად იდგა, ეს საკრავი ჰქონდა თან დასთანს იძახდა, თან ლაპარაკობდა, თან უკრავდა, თან მღეროდა, ისე ლამაზად, ისე მყარად იდგა, ისე კარგად გამოიყურებოდა. მე პატარა რო ვიყავი, სამწუხაროდ არ მიშვებდნენ მაგ ოთახში, რომ ვიხმაურებდი, მაგრამ არ ვიხმაურებდი, იმიტომ რომ ეს საზი ძალიან მიყვარდა, ძალიან მომწონდა საზის ხმა და ძალიან მინდოდა მოსმენა. სამწუხაროდ არ მიშვებდნენ და კარებიდან ან ფანჯრიდან პატარა ადგილს თუ ნახავდი, ისეთ ადგილს რო ნახავდი იმ აშუღს, ისიც მყოფნიდა, რომ მომესმინა ის აშუღი და თვითონ აშუღი მენახა. იცმერდა თავის სამოს, აშუღურ სამოს, შავ ჩექმებს მუხლებამდე, ქუდი ჰქონდა, შავი ქუდი, ასეთი ლამაზი და აი ასეთი ის ჰქონდა, რა ქვია, აპრეხილი ულვაშები. ულვაში. კი, აპრეხილი ულვაშები ჰქონდა, ისეთი სუფთა, ისეთი ლამაზი, ლამაზად გამოიყურებოდა ამ საკრავთან ერთად, რომ მე ბავშვი ვიყავი, მაგრამ გული მიმდიოდა, ისე მომწონა. და ამ დასთანს აგრძელებდა 4 დღე, 5 დღე წვიტავდა, რომ აი აქ დავისვენოთ, უკვე ხვალ გავაგრძელებ, როგორც სერიალი, ხვალ გავაგრძელებ დასთანის მეორე ნაწილს, შემდეგ მესამე ნაწილს. ხალხს აინტერესებდა, ხალხს ძალიან აინტერესებდა, ხალხი ისე უსმენდა, რომ მე პატარა ვიყავი, მაგრამ ძალიან მიკვირდა, როგორ უსმენდნენ, როგორ სცემდნენ პატივს, როგორ უფრთხილდებოდნენ იმ აშოს და იმ სას. ხალხი უფრთხილდებოდა, ხალხი აცოცხლებდა, ახლაც მასია, ხალხი გვაცოცხლებს. ხალხი თუ არა, ჩვენ არ ვიქნებოდით, ჩვენთვის ხო ვერ დაუკრავდით, ხო ვერ ვიმღერებდით. მაგალითად, მე იმდენი თაყვანის მცემელი ვყავს მთელ მსოფლიოში, მარტო საქართველოში და მარტო აზერბაიჯანში, თურქეთში კი არა, მთელ მსოფლიოში მყავს თაყვანის მცემლები, ისეთი თაყვანის მცემლები, რომ მოგიყვე, ალბათ გაგიკვირდება. საქართველოშიც, რომ აი საქართველოშიც შევაყვარე იმ ახალგაზრდებს ეს მუსიკა, საზის ხმა. და ეს როგორც ტრადიციის გაგრძელება შე ძალიან ბუნებრივად მოგდის, იმიტომ რომ ბაბუაშვილიც აშუღია და მისგან მოხსდეს ეს ოსტატობა. კი, რა თქმა უნდა, დედაჩემის მხარეს ძალიან უყვართ სიმღერა, ძალიან უყვართ ესე, მაგალითად ბიძას ჩემს ძალიან კარგი ხმა აქვს. პაპაჩემი უკრავდა ზურნაზე, უკრავდა ბალაბანზე, უკრავდა, ქორწილებში დადიოდა და აშუღური პროფესია, აშუღური ჰანგები, 72 ჰანგია აშუღურ პროფესიაში. წარმოვიდგინეთ, რომ ისე იცოდა, ისე კარგად იცოდა, რომ თვითონ ხმა არ ჰქონდა, მაგრამ ისე კარგად მასწავლიდა, თვითონ ისე კარგად, რომ ახლაც მიჭირს უმისობა, ალბათ კი არა, ახლაც მიჭირს, რომ აღარ ჩვენს გვერდით, რა თქმა უნდა. შენ პირველი ოსტატი და გოგო იყავი და რომ მოინდომე საზზე დაკვრა და შუბობა. არ იყო შენთვის ძნელი? რა თქმა უნდა, ქალისთვის ეს
ეს პროფესია თავიდან კაცისთვის წარმოადგენს, ასე ვთქვათ, რომ კაცებმა აითვისეს, კაცებმა უკვე ისწავლეს, კაცები დადიოდნენ ქორწილებში, ნიშნობებში, მეჯლისებში, დასთანხმდებოდნენ კაცები, მაგრამ სამწუხაროდ ქალები ამას ვერ ვიტყვი ახლა მორევით, შეიძლება მოერევოდნენ, მაგრამ ალბათ ქალი რო იყვნენ სამწუხაროდ არ ქონდათ ისეთი შესაძლებლობა, რომ ესწავლათ და არ ქონდათ ისეთი გარემო, რომ ხედავდნენ თვითონაც, რომ არ იყო მათთვის განკუთვნილი ეს აშუღური პროფესია, საზი. მაგრამ მე პატარაობიდანვე ძალიან მომწონდა საზის ხმა, აშუღური პროფესია, თვითონ აშუღი ძალიან მომწონდა, ხალხში რო იყო, ხალხთან ერთად რო იყო, ხალხთან ერთად ცხოვრობდა ფაქტიურად ეს აშუღი და ეს ყველაფერი ძალიან მომწონდა მე. ვისწავლე, ჯერ პირველად დავიწყე ცოცხზე დაკვრა, ჩემმა მშობლებმა ნახეს, რომ ძალიან მიყვარს ეს საზე დაკვრა, იცოდნენ, რომ ხმა მქონდა, უფრო აშუღურ პროფესიისკენ ვიდრე კიდე მქონდა ეს ჩემი ხმა და მიყიდეს ერთ დღესაც მომიტანეს საზე და ძალიან გაშიფარნარ ესაც კი რა თქმა უნდა და ვერ ვწავლობდი ჩემით ვერ ვაკეთებდი რაც მინდოდა და რა თქმა უნდა ოსტატები არსებობენ, მასწავლებლები არსებობენ, ვინც გასწავლან აშუღური პროფესია საზე დაკვრას. ვისწავლე, მასწავლეს ჩემს მშობლებს უნდოდათ, რომ რაღაც სახში ჩემთვის დამეორა, მათთვის კეიფის დროს, რა ვიცი, უბრალოდ რაღაცა ისე გასართობათ, მაგრამ ჩავეჭიდე ამ ჩემი სას და ბოლომდე მივედი, რა თქმა უნდა. ბოლომდე მივედი, თან ვიცოდი, რომ იმ გზაზე ძალიან ბევრი სიძნელეები დამხვდება. ეს ყველაფერი მე უკვე ვიცოდი, თანდათან მხვდებოდა ეს სიძნელეები და ძალიან ბევრი სიძნელე გადავლახე. ძალიან ბევრი სიძნელე გადავლახე, ახლაც კი. ახლაც კი ძალიან ძნელია ჩემთვის, ქალი რო ვარ, ქალი აშუღი რო ვარ და საქართველოში ერთადერთი ქალი აშუღი რო ვარ სამწუხაროდ. ძალიან ბევრი სიძნელეები, რა თქმა უნდა, გარემოშიც, ოჯახშიც, რა თქმა უნდა, ამას მე ვაღიარე. იმიტომ რომ ეს ჩემი ცხოვრება ვერ დავალავ. და ოჯახშიც მქონდა ძალიან ბევრი სიძნელეები, ახლაც გრძელდება ეს სიძნელეები, მაგრამ მე ვარ ეს. მე ვარ აშუღი. მე მაქვს ეს ჩემი ძალიან დიდი და ძვირფასი მეგობარი ცნას. ეს ჩემი პროფესია ჩემთვის არის ჰაერით. ეს ჩემი პროფესია ჩემთვის არის წყალით. ადამიანმა თუ არ დალია წყალი და თუ არის უნთქა, ვერ ის უნთქა, ალბათ ვერ იცხოვრებს, რა თქმა უნდა. მასე ვარ მეც. ვერ ვიცხოვრებ ჩემი საზის გარეშე, ვერ ვიცხოვრებ თუ არ ვიმღერე, თუ არ ვიმოგზაურე, რა თქმა უნდა. სცენაც ჩემთვის არის მეორე ოჯახი. სცენა არ აქვს მნიშვნელობა, სად ვიქნები, რომ ეს სცენაზე, რომ ეს ქვეყანაში ვიქნები. ეს სცენა არის ჩემი მეორე ოჯახი და სცენას რო ხედავ, ვერ აღიხსნით ამ ჩემ ამით ხარ, ამით ცხოვრობ. ამით ვარ, ამით ცხოვრობ, ამით ვარ ბედნიერი. და ამითაც ვიცხოვრებ ჩემ სიცოცხლის ბოლომდე. არ აქვს მნიშვნელობა გზაზე ვინ შემხვდება, რა შემხვდება, რანაირი სიძნელეც შემხვდება, მე მზად ვარ. ერთხელში მიჭირავს წარმოიდგინეთ,
ერთ ხელში მიჭირავს საზი, ერთ ხელში მიჭირავს ხანჯალი. ეს ყველა მიცის და ვინც არ იცის, იცოდეს, რომ მე არაფრის არ მიშენია ცხოვრებაში. ღმერთი არსებობს, ღმერთი ერთია და ღმერთის მიშენია, რა თქმა უნდა. ისე რომ მე ჩემ გზას არ გადავლახავ, ეს არის ჩემი გზა. ეს არის ჩემი სწორი გზა. არსებობს ადამიანები, რომ თავიანთ გზას ვერ პოულობენ, მაგრამ მე პატარაობიდანვე ნაპოვნი აქვს ჩემი გზა და იმ გზას მიყევარ. და ამ გზამ მოგიყვანა აქ. კი, გზამ ბაილში პოლონეთში და შეგვახვედრა ის ადამიანები, რომლებთან ერთადაც უკვე 4 დღეა ვაკეთებთ ახალ მუსიკას და მინდა რომ მოგიყვე. მინდა რომ მომიყვე შენ როგორ უყურებ ამ მუსიკას, რომელიც ეხლა იქმნება შენი მონაცემებით. ძალიან საყვარელი და პირველ რიგში ამას გამოთქვამ, ძალიან საყვარელი და კარგი გულფელი მეგობრებთან ერთად ვარ აქ. ამისთვის მადლობას შენ გიხდი და რაფაელს მოხდი, რა თქმა უნდა. დიდი მადლობელი ვარ. თქვენც ხართ ისეთი პიროვნებები, რომ თქვენნაირი ადამიანები იპოვეთ, რა თქმა უნდა. მიხარია მე ახლა მეგობრებთან ერთად ვინებიც ვართ ერთად და ეს მუსიკა, რასაც ვაკეთებთ, ძალიან ძნელი მუსიკებია. 4 დღეში ჩვენ ვაკეთებთ ძალიან დიდ კომპოზიციას. ისეთი კომპოზიციებია, რომ თელ მსოფლიოშიც კი გავალთ ჩვენი ამ 4 დღეში გაკეთებულ კომპოზიციებით. მსოფლიო მოვიარეთ პირიქულად ამ 4 დღეში და ის შეხვედრა, რომელიც აქ შედგა, ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში არის რაღაცა ის სამხაროები, რო შეხვდება და რაღაცა ძალიან მესმის რის თქმა გინდა შენ და ზუსტად ასე აღვიქვა მეც. ამ შეხვედრის შედეგი არის რაღაცა ის სხვა ხარისხის, ეს მუსიკალური და სულიერი კავშირიც ალბათ. კი, რა თქმა უნდა, გულწრფელი შეხვედრა პირველ რიგში, ეს მთავარი და აუცილებელია, რა თქმა უნდა. და იმედია ჩვენი კონცერტი, მე მჯერა ამისი, რომ კონცერტზე სხვა ადამიანები ვიქნებით. ახლა ხო ვართ რეპეტიციაზე და სხვა ნარგილე იქნები, სულ სხვა რაფაელი იქნება, სულ სხვა დავითი იქნება, სულ სხვა ჩვენ მუსიკოსები, მე მაგალითად სცენაზე სულ სხვა ადამიანი ხდები, ანუ რომელსაც ხედავ ახლა რეპეტიციაზე, ისე ყოველ დღე ხედავ, ის ნარგილე აღარ არის. არ არის სცენაზე, სულ სხვა ნარგილე ჩამოდის სცენაზე და სულ სხვა ნარგილა ხდება. რა თქმა უნდა, ჩვენ ისეთი მუსიკოსებთან ერთად ვართ, რომ მე ძალიან მიხარია, ძალიან ნიჭიერი მუსიკოსები არიან და თქვენ გარწმუნებთ, რომ ეს კონცერტი იქნება არაჩვეულებრივი და სულ სხვანაირი კონცერტი, რომელთანაც დავითი ძალიან ძლიერი და ძალიან ნიჭიერი მუსიკოსია. დიტო თვითონ ძალიან კარგი პიროვნება და ძალიან საყვარელი პიროვნება თვითონ და ძალიან ნიჭიერი. ანუ ძალიან ნიჭიერი, ძალიან ნიჭიერს რო ვიძახი, ეს არ ყოფნის, ეს არ ყოფნის, რა თქმა უნდა. და რაფაელი, რა თქმა უნდა, ჩვენ ნახეთ თბილისში რაფაელი, მე ნახე, მე გაუცდი მისი ნიჭი რომ ნახე, მისი ადამიანობა რომ ნახე. ამ ლამაზ სოფლიოს,
აი ასეთი ადამიანები უხდება, ასეთი მუსიკოსები უხდებიან, რა თქმა უნდა. იმედი ელზესამში ძალიან კარგი და ძალიან ძალიან ძლიერი კონცერტი გველოდება. ამაში გრამეჯი არ მეპარება და ეს შეხვედრა არის ყველაზე ძვირფასი რა ალბათ მუსიკოსის ცხოვრებაში, როდესაც გაქვს შესაძლებლობა, რომ ეს გაუზიარო სხვა ოსტატს. ესე მგონია, რომ ეს რაღაცა ძალიან ძვირფასი დრო არის და შესაძლებლობა და რაღაც ძალიან ლამაზ და სათუთია ეს რა თქმა უნდა, გაზიარებს. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი ინსტრუმენტებით და ჩვენი ხმით ერთმანეთს ველაპარაკებით. არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ ეროვნებას. მე აზერბაიჯანელი ვარ, ქართველი, მაგალითად, არ აქვს მნიშვნელობა ეროვნებას. ჩვენ მუსიკით ერთმანეთს ველაპარაკებით. არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ ეროვნებას, მაგალითად, ქართველი, აზერბაიჯანელი, ინგლისელი, არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ მუსიკით ერთმანეთს ველაპარაკებით, ჩვენ ინსტრუმენტებით, ჩვენი ვოკალით, ჩვენი ხმით ერთმანეთს ველაპარაკებით. ანუ მანდ რა ეროვნების ვართ, ის გვამეწყობოდა. კი, რა თქმა უნდა, ერთად რო ვართ, ეს არ არის აუცილებელი ეროვნება. აქ აუცილებელია ადამიანობა, აქ აუცილებელია ნიჭი, აქ აუცილებელია ადამიანებს ვაჩვენოთ, რომ ცხოვრება ძალიან ლამაზია და ამ ცხოვრებაში ნამდვილად ლამაზად უნდა იცხოვროთ. და ამ სილამაზეს 23-ში ჩვენ მეგობრებს, მაყურებლებს ვაჩვენებთ აუცილებლად. დავანახებთ, ცხოვრება ლამაზია და სიყვარულით უნდა იცხოვრო და სიყვარულიდან დაანახო. კი, რა თქმა უნდა. სხვებს და ასე მგონია, რომ როგორც ადრე იყო, დღესაც არის ეს აშუღების მისია. კი, მე ძალიან მიხარია, რომ საზი, გიტარა, დოლი დამეგობრდნენ 4 დღეა, ისე დამეგობრდნენ, რომ გაშოთა გავძნელდება. გაუჭირდება სხვა მუსიკოსებს, მაგრამ ჩვენ 9 კომპოზიცია ისე გავაკეთეთ, რომ ოსტატობით დარწმუნებული ვარ და დარწმუნდება მაყურებლებიც. ბოლოს მითხარი, დღეს შენ როგორც აშუღი, როგორ ხედავ შენ თავს ამ მსოფლიოში, დღევანდელ მსოფლიოში? მე როგორც აშუღი, აშიკ, სიტყვასთან გამომდინარე, აშუღს უნდა უყვარდეს ადამიანები. აშუღს უნდა უყვარდეს ცხოვრება. აშუღმა უნდა ხედავდეს ამ ცხოვრების სილამაზე, ადამიანებში, ადამიანების სილამაზე. და მოვლენი მაქვს საკმაოდ. მსოფლიოს ვერ ვიტყვი, მაგრამ საკმაოდ მოვლილი ვარ, ალბათ ნახევარი მოვლილი ვარ. მოვლილი მაქვს და ვაპირებ კიდევ ისევ ჩემი ცხოვრების ბოლომდე, სანამ იქ საბუდამოდ, სადაც ვიცხოვრებთ, მან ქვეყანაში წავალ, აქ სანამ ცოცხლობ, სუნთქავ ჩემ მეგობართან ერთად, მოვივლი მთელ მსოფლიოს და დავანახებ აშიკს, ანუ დავანახებ მართალ სიყვარულს. ასე სულგებს და აშუღურ პროფესიას, რა თქმა უნდა. სულ ასე გებს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ.